რამდენიმე ასეული მოხალისე ქართული ოცნების მაისურებში ჩასმული. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია გავესაუბროთ პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს, რომელიც სტიქიის ზონის დიდ ნაწილში უკვე იმყოფებოდა და პირადად გაეცნო არსებულ ვითარებას. ბატონო დავით, როგორია თქვენი პირველი შეფასება და რამდენად დიდია ეს ზარალი, თუ გაქვთ ამ დროისთვის დამატებითი ინფორმაცია? Трагедия сашинелия, миси масштабები ყველამ კარგად ვიცით უკვე. ეს არის ჩვენი ქალაქისთვის უპრეცედენტო მასშტაბის სტიქიური უბედურება. სამუშაოები მიმდინარეობს ძალიან ეფექტურად და სწრაფი ტემპით. ყველაფრის აღდგენა მოხერხდება. ერთადერთი ვერ მოახერხებთ იმ სიცოცხლეების აღდგენას, რომელიც შეეწირა ამ ტრაგედიას და უსამძიმრებ ყველას, ვინც დაკარგა ახლობელი და ვინც ამ ტრაგედიის ყველაზე დიდი მსხვერპლია. რაც შეეხება მიმდინარე სამუშაოებს, მერიის სამსახურები, სხვადასხვა სამინისტროების უწყებები და სამსახურები ძალიან კოორდინირებულად მუშაობენ. მე ამ წუთში დავესწარი საქართველოს გამგეობაში შტაბის ხდომას, სადაც მიმდინარეობს ბოლო გადაწყვეტილებების მიღება იმ მოქალაქეების განსათავსებლად, ვინც დარჩა უსახლკაროდ. ინფრასტრუქტურული მიმართულებით მოხალისეების ჩართულობა იყო გადამწყვეტი და მე მგონი ჩვენ ყველამ დავინახეთ, რომ ჩვენს ქალაქს სათანადოდ გულშემატკივრობთ და პატრონობთ, როდესაც ეს საჭიროა. იმიტომ რომ მხოლოდ სახელმწიფო სტრუქტურების საქმიანობა არ არის, აქ მოქალაქეების ჩართულობაა ძალიან მნიშვნელოვანი. ასე რომ ძალიან მალე აღდგება მოძრაობა გმირთა მოედანზე. განსაკუთრებული აქცენტია იმაზე, რომ სანიაღრე ნაგებობები იქნეს გაწმენდილი, რომ ახალი ნალექებს არ მოყვეს ახალი პრობლემები. რაც შეეხება უფრო მასშტაბურ საკითხებს, იმას თუ როგორ აღდგება თავად ეს დაზიანებული ინფრასტრუქტურა ვერეს ხეობაში და ასევე რა დასკვნა იქნება იმის თაობაზე, თუ რა მოხდა და როგორ უნდა ავიცილოთ მსგავსი მოვლენები თავიდან, ეს ცოტა მომავლის საქმეა. თუმცა მე ვისურვებდი, რომ აღარ დაგჭირდეს მეტი ტრაგედია იმისათვის, რომ ასეთ თემებს, უსაფრთხოების თემებს მივაქციოთ გაცილებით მეტი ყურადღება, ვიდრე დღემდე ექცევა ჩვენს ქვეყანაში მოქალაქეების მხრიდანაც და სახელმწიფოს მხრიდანაც. ჩვენ გვჭირდება თანამედროვე სტანდარტები, უსაფრთხოების ნორმების დასაცავად და რასთავარი ამ სტანდარტების დაცვა. აიო, ზუსტად ამ თემასთან დაკავშირებით დღეს თავად დაზარალებული მოსახლეობა აღწერდა, რომ ახალი გზის მშენებლობისას არ იყო ეს სტანდარტები დაცული. ჩვენ ვესაუბრეთ იმ კომპანიას, რომელმაც მშენებლობა ჩაატარა ამ გზაზე, მან ააშენა ეს გზა, თუმცა ისინი უარყოფენ ამ ბრალდებებს. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ამ კუთხით, რამდენად იყო მართლაც ვითარება კონტროლირებადი იმ დროს, როცა ეს გზა გაკეთდა? მე ვერაფერს გეტყვით, ეს სპეციალისტების საქმეა. რაც ნახეთ, ეს არის სრულიად შემზარავი. ამასობაში ბოლო დღეებში გახშირებული ნალექის დროს მე ხშირად მიწევდა ამ გზის ციარული და საკმაოდ რთული მდგომარეობა იყო ყველა, ვინც ვსარგებლობთ თბილისში გადაადგილებით ვართ ამ გზაზე. წვიმის დროს მართლაც იყო გარკვეული პრობლემა, მაგრამ ეს არის გარდაუვალი პრობლემები თუ ეს არის რაიმე ხარვეზების გამო, ამაზე სპეციალისტებმა უნდა ისაუბრონ. ზოგადად გარდაუვალია ის ამბავი, რომ ქალაქის მშენებლობის დროს თუ სხვა ქარხნების თუ ფაბრიკების თუ ჰესების მშენებლობის დროს ადამიანი ეხება ბუნებას, ეს გარდაუვალია გარკვეული ჩარევა, მაგრამ ყოველი ასეთი ჩარევა უნდა იყოს დასაბუთებული და გაანგარიშებული. თუმცა კიდევ მეორე, მე ყველას ვთხოვ ამ ცხელგულზე დასკვნებს ნუ გავაკეთებთ, მაგრამ ბოლომდე გავერკვეთ ამ სიტუაციაში, რომ ესეც გამოვიძიოთ და ხვალ ავიცილოთ მსგავსი პრობლემები თავიდან. ამასობაში პრობლემები იძლევა პირობას, რომელიც გამოძიებული იქნება და დასკვნა დაიდება. მესმის და მე ძალიან მინდა, რომ ეს ერთად მოვინდომოთ. პირველ რიგში ჩვენ მოსახლეობა, მოქალაქეებმა ჩვენ თავად ვიზრუნოთ იმაზე, რომ ჩვენი გარემო იყოს უსაფრთხო და ნუ გავაკეთებთ, ნუ ავაშენებთ იქ, სადაც თავად ძალიან მშვენივრად ხედავთ, რომ არის რისკო აქ მშენებლობა და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ მეორე, ეს ცოტა მომავლის თემაა. ეხლა მთავარია ავიცილოთ თავიდან ახალი პრობლემები. იქ სადაც ავარიული სახლებია, ავარიული მონაკვეთებია, იმის შეკეთება მიმდინარეობს და აქ უნდა იყოს მიმართული ყველა ზომა. ადამიანები, ვინც დაზარალდნენ, მათთვის დროებით საცხოვრებელი ადგილები გამოყოფილია და საჭიროა რა თქმა უნდა შტაბის განიხილავს თავრობა. დღეს კიდევ შეიძლება რაფორმით იქნება ჩართული, იმიტომ რომ აქ დღეს ამ სტიქიამ გააერთიანა ოპოზიცია, ხელისუფლება, ყველა ერთად იყო აქ, ყველას ნიჭებია ჭირა ხელში და ერთად მუშაობდნენ ამ სტიქიის დასაძლევად. ნაციონალურმა მოძრაობამ მაგალითად განაცხადა, რომ შექმნა სპეციალური დახმარების ცენტრი, სადაც ჰუმანიტარული დახმარების მიტანა შეუძლიათ მოქალაქეებს და ნებისმიერი ფორმით შეუძლიათ მათ პროცესში ჩართვა. პარლამენტის მონაწილეობა როგორი იქნება, თუ გაქვთ კონკრეტული გეგმა? პარლამენტარები ჩართული არიან ამ პროცესში.
მონაწილეობენ ამ პროცესში. ეს არის მართლაც ყველას საქმე. მე ვისურვებდი, რომ არამხოლოდ ასეთი ტრაგედიების დროს ჰქონდეს ასეთი სოლიდარობა, არამედ ქვეყნის აღმშენებლობაშიც მოახერხოთ ცოტა მეტი ურთიერთგაგება და მაშინ შესაძლოა ძალიან ბევრი რამ უკეთ განვითარდეს. ხვალ გვექნება ჩვენ პარლამენტის ბიუროს ხდომა, მოგეხსენებათ პარლამენტი ეს არ არის ერთი კაცის ორგანო და მე წინ ვერ გავუსწრებ მოვლენებს, მაგრამ კონკრეტული გეგმა გვაქვს იმისთვის, თუ კონკრეტულად პარლამენტმა რა უნდა გააკეთოს ამ მძიმე დღეებში, მათ შორის ფინანსური თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ოპერატიულად გამოიძებნოს და სათანადო მიმართულებით მიიმართოს ის ფინანსური სახსრები, რაც ჭირდება ერთი მხრივ დაზარალებულ მოსახლეობას და მეორე მხრივ აი ამ დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენას. დიდი მადლობა, რომ ამ სირთულების მიუხედავად გამონახეთ ჩვენთვის დრო, ბატონო დავით. მადლობთ. ბატონი დავით უსუფაშვილი ახლა კვლავ სტიქიის ზონაში გაემგზავრება, უფრო სწორედ აქვე დაათვალიერებს არსებულ ვითარებას.